კვლევა ძალიან მასშტაბური აღმოჩნდა მთლიანობაში, იმიტომ რომ ჩართული იყვნენ სასკოლო საზოგადოების წარმომადგენლები, პედაგოგები, ადმინისტრაციის წარმომადგენლები, თავისთავად 70 ბავშვი იყო ჩართული, მშობლები, ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლის თემატური პროფილი უკავშირდება სხვადასხვა კუთხით სკოლაში ძალადობას, იქნება ეს გენდერულ თანასწორობა თუ ქუიერ ბულინგი და ასე შემდეგ ბავშვთა უფლებადამცველები, მშობელთა გაერთიანებები და სხვა თავისთავად სამინისტროს სისტემის წარმომადგენლებიც აქტიურად იყვნენ ჩართული ჩვენ თითოეულ წარმომადგენელთან, რომელიც დაასახელა სამინისტრომ ინტერვიუები ჩავატარეთ და მნიშვნელოვან წილად ავსახეთ მათი პერსპექტივები და მოსაზრებები. რამდენი სკოლის ბაზაზე ჩატარდა კვლევა, რამდენმა ადამიანმა მიიღო მასში მონაწილეობა და ძირითადი მიგნებები რა გაგვიზიარა? 150-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო მთლიანობაში მონაწილეობა ამ კვლევაში და სხვადასხვა სკოლად, როგორც თბილისის, ასევე რეგიონის მასშტაბით. მიგნებებს რაც შეეხება 30 მსხვილი პრობლემა გამოიკვეთა, დაწყებული იმით, რომ არ არის პოლიტიკა ბულინგის წინააღმდეგ, როგორც ასეთი, არ არის სახელმწიფო ხედვა ჩამოყალიბებული, როგორ ხედავს ამ პრობლემის გადაჭრას ქვეყანა და ახალი მთავრობის ფორმირების შემდეგ ეს მოლოდინი გვაქვს ჩვენ განათლების ახალი სისტემისგან, რომ ერთ-ერთი პირველი რაც უნდა გაკეთდეს ზოგადი განათლების სფეროში სხვა ბევრ საკვანძო პრობლემასთან ერთად, უმთავრესი მაინც არის, რომ პირველ რიგში ბავშვებმა იგრძნონ ხომ თავი უსაფრთხოდ. თუ ბავშვი დაცულად არ გრძნობს თავს, შემდეგ აკადემიური მოსწრების დონის ამაღლებაზე საუბარი ზედმეტია ხომ? ამიტომაც უპირველესი გვინდა, რომ პოლიტიკა იყოს შემშავებული, როგორ წარმოუდგენია სახელმწიფოს, როგორ გახადოს სკოლა უსაფრთხო, როგორც ფსიფიზიკური თვალსაზრისით, ასევე ფსიქოსოციალური უსაფრთხოების კუთხით ბავშვებისათვის, ხოლო იმისათვის, რომ ეს პოლიტიკა იყოს სწორი, ჩვენ მთელი რიგი რეკომენდაციები გვაქვს შემუშავებული, რა უნდა გაითვალისწინოს. სანამ რეკომენდაციებზე გადავალთ, თუ არ არსებობს ასეთი პოლიტიკა, მაშინ როგორ ებრძვის სკოლა ბულინგის პრობლემას? თითოეულ სკოლას თავისი მეთოდები აქვს, თავისი სტრატეგია აქვს, როგორ ხდება ამ პრობლემასთან ბრძოლა? ძალიან კარგი შეკითხვა არის. აი, როგორ ხდება ცალკეული სტრუქტურული ერთეულების საქმიანობა, რასაკურველია მეტნაკლებად მიემართება ბულინგის პრობლემას, თუმცა ამთლიანად ასეთი აღქმა არის, რომ მანდატური სამსახური არის ამ თემაზე პასუხისმგებელი. ეს არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომლის ფუნქციაც ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მანდატური სამსახურის სერვისები გამომდინარე იქიდან, რომ რესურსები, როგორც ადამიანური, ასევე ფინანსური, ასევე ინსტიტუციური, არის რა თქმა უნდა შეზღუდული და შეუძლებელი არის, რომ მისი სიკეთეები მიწვდეს ყველა სკოლას, ხომ? და გარდა ამისა, შეუძლებელი არის, რომ ბულინგი, როგორც აი საბაზისო პრობლემა, ხომ, მოაწესრიგოს მხოლოდ საჯარო სამართლის იურიდიულმა პირმა, თუ კი ყველა სტრუქტურულ ერთეულს ტერიტორიულ ორგანოებს შორის არ მოხდა ფუნქციების განაწილება. მაგალითისათვის, აი რესურს ცენტრები, ხომ, ჩვენ საუბარში აღნიშნავდნენ, რომ ძალიან ზუსტად ხედავენ პრობლემას, მაგრამ მათ არ აქვთ გააზრებული მათ რა შეიძლება რომ გააკეთონ, ხომ? შესაბამისად, როდესაც იქნება ერთიანი პოლიტიკა, უნდა მოხდეს ფუნქციების განაწილება. აი რომ ვთქვა, რატომ ვერ პასუხობს სამამოცანას მანდატური სამსახური, მაგალითის მოყვანა შემიძლია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ფსიქოსოციალური მომსახურების ცენტრი, ხომ? ბულინგის სამიზნეს, ასევე გამტარებელს შეუძლია ამ სერვისებით ისარგებლოს, მაგრამ ეს ცენტრი არ არის ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა რეგიონშიც კი არ არის. ანუ ბავშვების მხოლოდ მცირე ნაწილს მიუწვდება ამაზე ხელი. სკოლების კუთხით განსხვავებული ვითარება არის, ძალიან უნდა გაგიმართლოს, ვინ შეხვდება მასწავლებელი, როგორი არის სკოლის დირექტორი, თუმცა ეს არ არის რაღაცა სისტემური მუშაობის შედეგი და დაკვეთა, რომელიც მოდის სისტემისგან, რომ სკოლებს ადგილობრივ დონეზე ქონდეთ ყველა შემუშავებული ბულინგის პოლიტიკა. ზოგადად, რამდენად მასშტაბურია ბულინგის პრობლემა საქართველოს სკოლებში? უკიდურესად პრობლემური არის, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად არის მასწავლებელი, რომელიც საჯარო სკოლაში ასწავლის ბავშვს და იცის, როგორ ამოიცნოს ბულინგი და მეტად რა როგორ მართოს. ანუ საჯარო სკოლებში განსაკუთრებული პრობლემა. საჯარო სკოლებში განსაკუთრებული პრობლემა, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ კერძო სკოლაში ასე არ არის, თუმცა ხა კერძო სკოლაში, როდესაც ფიქსირდება ბულინგის შემთხვევა, მარტივად
დათხოვნის გზით იღებენ მაგალითად ამ გადაწყვეტილებას საჯარო სამსახურში ძალიან რთული არის რამე გააწყო თუ კი მასწავლებელი ამ ძალადობას გამოავლენს მოსწავლის მეტად თუ ცემის ფაქტი დაფიქსირდა ჩვენ მაკვლევა მის შემთხვევაში გამოიკვეთა რომ შესაძაც რეაგირების გარეშე დარჩა ასეთი შემთხვევა თუმცა უფრო მეტი ასეთი შემთხვევა გამოიკვეთა რომ დაფიქსირდა ცემა და მასწავლებელმა სამსახური ამის სამსახურიდან გაათავისუფლეს მაგრამ აი ფსიქოლოგიური ბულინგის შემთხვევებს რომ მაგალითად ცუდი სახელის გამორქმევა არ მინდა და გავიმეორო ის სახელები ის სიტყვები რომელსაც ბავშვები მეორებენ ან ბავშვები ჩვენთან საუბარში აღნიშნავდნენ აი ძალიან ან ძალიან ძიმე იყო მოკლედ ამის მოსმენა ანუ შეულებრივი სალანძღავი სიტყვა რომელიც შეუძლიათ მათ მოისმინონ მასწავლებლისგან და ან დამოკიდებულება უფრო მეტად არის ეს სიტყვიერი ფსიქოლოგიური ძალადობის სხვადასხვა ფორმა რომელსაც მასწავლებელი იყენებს და როდესაც ჩვენ დავიწყეთ ორგანიზაციების მომშობა რეალურად დაიწყო ბავშვებს შორის ძალადობას და ძალიან მალე ჩვენ აღმოვაჩინეთ რომ ბავშვებს საკუთრივ ერთმანეთს შორის ბულინგი კი არ აწუხებთ იმდენად რამდენადაც მათ აწუხებთ მასწავლებლის მხრიდან არასწორი რეაგირება, არასწორი ჩარევა, საერთოდ იგნორირება ფაქტის და მეტიც, როდესაც მასწავლებელი თავად არის ბულინგის წყარო, იმიტომ რომ ვინ ასწავლის ბავშვებს ხომ, როგორ მოიქცნენ ქცევის პატერნებს, როლურ მოდელს მას თავასობს მასწავლებელი ხომ, ბავშვი ამას იმეორებს და ჩვენ გვინდა რომ მასწავლებლების დამოკიდებულება თანასწორობაზე, ურთიერთპატივის ცემაზე, მეგობრობაზე, სიყვარულზე იყოს დაფუძნებული, უნდა იგრძნოს მოსწავლემ, რომ ის უყვართ კლასში. ელენე, რეკომენდაციების ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია, მინდა ძირითადი აქცენტები რომ გაგვიზიაროთ, რა არის ის პრიორიტეტები, რითიც უნდა დაიწყოს ამ პრობლემასთან ბრძოლა. რითიც უნდა დაიწყოს? პირველ რიგში ეს არის მასწავლებლებთან მუშაობა. მასწავლებლებს უნდა ქონდეთ გააზრებული, რომ ბავშვი, რომელიცაც ისინი ასწავლიან, იმსახურებს მხოლოდ მეგობრობას, სიყვარულს, პატივისცემას. დისციპლინა, რა თქმა უნდა, საჭირო არის, მაგრამ დისციპლინა არის დამყარება მათ არაძლევს ამის უფლებას, რომ მეუხეშონ ბავშვს. აი მშობლებისგანაც გაგვიგია, ხო, მე ვუთხარი, რომ თუ შენ გაგაბრაზებს, შენ შეგიძლია უთხრა თითქოს, თუნდაც აი ბავშვის ცემის და ბავშვისთან გაწყრომის უფლება თითქოს აი ბუნებრივად მონიჭებული აქვს მშობელს და მის დელეგირებას აკეთებს მასწავლებელზე, იმიტომ რომ ზოგჯერ მშობელიც არ არის მგრძნობიარე და მიაჩნია, რომ ეს ნორმალურია. მოკლედ ეს უნდა გამოსწორდეს. აუცილებელი არის შეტყობინების მექანიზმები. ანუ ჩვენს კულტურაში ეს ჩაშვების ინსტიტუტი ფეს მოკიდებული არის და როდესაც ბავშვი ხედავს, რომ ერთი ბავშვი მეორეს ჩაგრავს და ამას სისტემური ხასიათი აქვს, მას მიაჩნია, რომ ეს მისი საქმე არ არის. ან თუ იტყვის, ეს ჩაშვება იქნება და თავი უნდა აარიდოს. სინამდვილეში ეს არის უსამართლობის წინააღმდეგ გალაშქრება. ეს არის ის, რაც ჩვენ ყველას მოგვეთხოვება, რომ როდესაც ძალადობას აქვს ადგილი, ჩვენ უნდა მივმართოთ შესაბამის უწყებას დასრულ ასაკში და ასევე სასკოლო პერიოდში მასწავლებელს, ან ასევე შესაბამის უწყებას, ან მშობელს, იმას ვისი რწმენაც გვაქვს.